მე მინდა პირველ რიგში აღვნიშნო, რომ როდესაც ჩვენ ვჯელობდით იმაზე, მიგვეღო თუ არა მონაწილეობა ამ სახალხო განხილვების ფორმატში, რომელიც შექმნა ხელისუფლებამ, იყო გარკვეული აზრთა სხვადასხვაობა ჩვენი პარტიის შიგნით და საბოლოოდ ჩვენ ჩამოვყალიბდით, რომ ეს იქნებოდა მორიგი ფარსი და ამ ფარში ჩვენ მონაწილეობა არ უნდა მიგვეღო. და როდესაც მე გუშინ ვუყურებდი და არა მხოლოდ გუშინ, მანამდეც საჯარო, ეგრეთ წოდებულ საჯარო განხილვებს, რომლის ორგანიზებაც მოახდინა ხელისუფლებამ, მე და ვფიქრობ, რომ ჩვენი პარტია კიდევ ერთხელ დარწმუნდა ჩვენი გადაწყვეტილების სისწორეში, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ რეალურად რა ხდებოდა. ზოგიერთი ეს შეხვედრა მე მაგონებდა პირდაპირ გეტყვით ბოლშევიკური ტრადიციის შეხვედრებს, სადაც, არ ვიცი, ეწყობოდა ამხანაგური სასამართლოები, მოდიოდნენ ადამიანები, რომლებსაც დაწერილი ტექსტი ჰქონდათ რა უნდა ესაუბრათ, და მე არ ვიცი, ქართული ოცნების დეგრადაცია როდემდე გაგრძელდება, არ გამიკურდება, რომ ხვალ უკვე ჩრდილოეთ კორეაში რომ ხედავთ ხალხს ტაშის კვრით რო ეგებებიან საკუთარ ლიდერებს, უკვე ესეთი მიტინგების ორგანიზება მოაწყვეთ. ისე ობიექტურობისთვის უნდა შეგახსენო ტაშის კვრით როგორ ეგებებოდნენ ლიდერებს მთელი წინა წლების განმავლობაში, სალომე, ვიყო ჩვენმა საზოგადოებამ ინგა მნიშვნელობა არ აქვს, მე არ მიყვარს საუბარი წარსულზე. ჩვენმა საზოგადოებამ უნდა განიცადოს პროგრესი და ეს კონსტიტუციის პროცესიც რეალურად უნდა ყოფილიყო შესაძლებლობა იმისათვის, რომ ჩვენს ქვეყანაში შექმნილიყო პოლიტიკური კონსენსუსი. იმიტომ რომ რა არის კონსტიტუცია? კონსტიტუცია არის მთავარი დოკუმენტი, რომელზეც ჩვენ თანხდებით როგორც საზოგადოება, რომ ჩვენ ვაპირებთ ვიცხოვროთ ამ თამაშის წესების მიხედვით. მე არ მიმაჩნია, მიუხედავად იმისა, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მართველობის პირობებში იქნა ეს კონსტიტუცია მიღებული, რომელიც დღეს მუშაობს, მე არ მიმაჩნია, რომ ეს დოკუმენტი სრულყოფილია და მისი გაუმჯობესება არ შეიძლებოდა. მეტიც, გარკვეული საკითხები არის, სადაც შეიძლება ჩვენ ჩავთვალოთ, რომ სწორი მიმართულებით განხორციელდა შემოთავაზებულ პროექტში ცვლილებები, მაგრამ ამას ყველაფერს სამწუხაროდ სრულად გადაესვა ხაზი, როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ ის რაც იყო მთავარი საკითხი საზოგადოებისთვის, ის რაც არის მთავარი საკითხი ყველა პოლიტიკური მოთამაშესთვის, არასამთავრობო ორგანიზაციების და სხვებისთვის, რაც შეეხება საარჩევნო სისტემას ამ ქვეყანაში, აქ ხელისუფლებამ სრულიად იგნორირება გაუკეთა საზოგადოებრივ აზრს. ჩვენ ვნახეთ, რომ გუშინ გამოქვეყნდა NDI-ის მიერ ჩატარებული გამოკითხვის შედეგები, სადაც 80%-ზე მეტი ქართველი ამომრჩევლის ამბობს, რომ მათ სურთ, რომ პრეზიდენტი თავად აირჩიონ. ამ დროს ჩვენ პარლამენტის თავმჯდომარე და ქართული ოცნების წარმომადგენლები შეურაცხყოფას აყენებენ პირდაპირ ქართულ ხალხს, როდესაც ამბობენ, რომ მათ არ ყოფნით ცოდნა და გამოცდილება, რომ გაიგონ, რომ პრეზიდენტის პირდაპირი არჩევა თურმე დამაზიანებელია მათივე ინტერესებისათვის. უფუნქციო პრეზიდენტი, ისინი ყოველთვის ხას უსვამენ ამას. ანუ პრეზიდენტი, რომელსაც არ აქვს ისეთი უფლება მოსილება, რომ ის იყოს პირდაპირ ინტერესით არჩეული. პრეზიდენტს აქვს, პრეზიდენტი რჩება სახელმწიფოს მეთაურად და რაც თავარია, ის მოდელი, რომელსაც ქართული ოცნება თავაზობს საზოგადოებას, გამორიცხავს ფაქტიურად შესაძლებლობას, რომ პრეზიდენტი წარმოადგენდეს სხვა პარტიას და ეს ემსახურება ერთადერთ დანიშნულებას ამ ქვეყანაში ერთპარტიული მართველობის განმტკიცებას და შენარჩუნებას. აქეთკენ არის მიმართული როგორც პარლამენტის არჩევის წესი, ასევე შემოთავაზებული პრეზიდენტის არჩევის წესი და სამწუხაროდ ჩვენ ვხედავთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოებრივი აზრი არის მკვეთრად გამოხატული ამ საკითხზე, ქართული ოცნება მიდის საკუთარი ხალხის წინააღმდეგ. ფაქტიურად წინააღმდეგობაში მოდის მთელ ქართულ საზოგადოებასთან და ჯიუტად საკუთარ პოლიტიკურ დღის წესრიგს გვახვევს თავს. მაგრამ სალომე, ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ, რაზეც გიგი უგულავამ არ ისურვა პასუხისგაცემა. დიმიტრი ხუნდაძემ წეღან ამ სტუდიაში დატოვა ასეთი შეკითხვა: მაინტერესებსო, ყოფილი ხელისუფლების პირობებში განსხვავებული ადამიანები, განსხვავებული ასეთი რადიკალური პოზიციით აღმოჩნდებოდნენ კი იმ შეხვედრებში, რაზე, რომელსაც ისინი გამართავდნენო? რას უპასუხებდით? ანუ იყო ეს დემოკრატიული პროცესი თუ არა? გუშინდელი ინგა, ძალიან დიდი ბოდიში ეხლა, მაგრამ კიდევ ერთხელ შეურა
ხაც ყოფას ქართული ოცნება ნუ მიაყენებს ნუც ჩვენს ინტელექტუალურ შესაძლებლობებს და ნუც ქართველი ხალხის. მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ჩემი ვარაუდი და ჩემი ეჭვი არის, რომ როგორც აი ეს ქალბატონი, რომელიც დღეს ვიცესპიკერია და საუბრობდა დღეს ოპოზიციის სახელით, არის ხელოვნურად შექმნილი საფრთხობელა ქართული ოცნების მიერ. ისინი რეალურად მოვიდნენ ხელისუფლებაში 2012 წელს სწორედ ამ ქალბატონის დახმარებით. შემდგომ მისგან და მისი პოლიტიკური პარტიისგან შექმნეს ხელოვნურად, ასე ვთქვათ, კიდევ ერთი ოპოზიციური წარმომადგენელი პარლამენტში და დღეს მათი პირით აჟღერებენ ისეთ საკითხებს, რომელსაც გადააქვს ყურადღება საზოგადოების და გადააქვს საუბარი სხვა თემებზე. ზუსტად იგივე მოხდა ჩემი აზრით გუშინდელ განხილვებზეც, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ვნახეთ, რომ არც ერთ საჯარო განხილვის შეხვედრაზე საზოგადოებას არ მიეცა შესაძლებლობა ემსჯელა რეალურად იმ საკითხებზე, რომელიც გვაწუხებს დღეს ჩვენ, არა როგორც პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებს, არამედ საზოგადოებას. მადლობა, სალომე, წარმატება მინდა, გისურვოთ, მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ეხლა თქვენგან გადავალ ზუსტად თქვენი შეფასებით უკვე გია ვოლსკისთან, პარლამენტის ვიცესპიკერი, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერია ჩვენთან ერთად. ბატონი გია გუშინ სცენაზე იყო და ჩართული იყო, შეიძლება ითქვას, იმ ემოციებში, რომელსაც ჩვენი ვხედავდით. ემოციებში არა, უფრო მე მომეჩვენა, არ ვიცი და მიდასტურებ თუ არა, რომ თქვენ თითქოს ურჩევდით პარლამენტის ახალგაზრდა ლიდერებს, რომ მშვიდად გამოსულიყვნენ და დაესრულებინათ ეს შეხვედრა. შეიძლება ვცდები. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. რას ითქვით?